რეალური საუბარი კონსენსუსზე თუ განცხადებები ვენეციის კომისიის გასაგონად, არსებობს თუ არა კომპრომისის გეგმა. მიხეილ ჯანელიძე ვიცე-პრემიერად, შეძლებს თუ არა კვირიკაშვილი მინისტრთა კაბინეტზე კონტროლის დამყარებას კალაძის აღმასრულებელი ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგ. არაფორმალური მმართველობიდან ტექნიკურ მმართველობაში, რამდენი ხნით აიღო ტაიმ-აუტი ბიძინა ივანიშვილმა და როდის არის მოსალოდნელი მისი გააქტიურება. დღეს განსაკუთრებულ თვალსაზრისში გია ხუხაშვილთან ერთად. უმრავლესობა აცხადებს, რომ გარკვეულ დათმობებზე წასვლისთვის ისინი მზად არიან, კონსულტაციებს აწარმოებს ასევე ოპოზიცია. რა დათმობაზე შეიძლება წავიდნენ მხარეები და შესაძლებელია თუ არა, რომ იმ ფუნდამენტურ საკითხზე, როგორიც არის მაგალითად საარჩევნო კანონი, როგორიც არის პრეზიდენტის არჩევის წესი, ამ საკითხებზე მოხდეს შეთანხმება. საერთოდ პროცესმა ძალიან ისეთი არასერიოზული სახე მიიღო. როდესაც შენ იწყებ კონსენსუსზე ლაპარაკს, მას შემდეგ რაც პროცესი უკვე დაასრულე ფაქტიურად, ხო? და ჩვენ ნახეთ, რომ ორი მოსმენით სასწრაფოდ ფარტყაფურთხით ყოველგვარი განხილვის გარეშე მიიღეს კანონი. და ორი მოსმენით მიღება თავისთავად ნიშნავს უკვე კანონის მიღებას და მესამე სარედაქციო მხოლოდ ვიცით და იქ სერიოზული ცვლილებები ვერ შევა და თუ იმაზე იქნება ლაპარაკი რომ მიიღონ ჯერ ეს კონსტიტუცია და მე ახალ მიღებულ კონსტიტუციაში მე ესე რომ ვთქვათ უკვე საგაზაფხულო სესიაზე კიდე შესწორებები შეიტანონ, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს რომ ხმათ არასერიოზული ხალხია ვინც ამ ყველაფერს არ მართავდა. მე ვფიქრობ, რომ კონსენსუსზე ლაპარაკი არ ჭირდება ჩვენთვის, ხო? მათ არ აინტერესებთ არც ქართული საზოგადოება, არც ოპოზიცია, არც ხალხის მოსაზრებები, ისინი ამას ლაპარაკობენ ბუკიკიოს გასაგონად, პირობითი ბუკიკიოს გასაგონად, ხო? და ესეთი ინფანტილური მიდგომა აქვთ, ეხლა მათ გონიათ, რომ აი ამ კონსენსუსს რაც უფრო ხშირად ახსენებენ, მით უფრო ადვილად შეიყვანენ შეცდომაში ბუკიკიოს და ესე რომ ვთქვათ, რაღაცნაირად მას აფიქრებინებენ, რომ თითქოს ხელისუფლება მონდომებულია, რომ მიიღოს რაღაც კონსენსუსი. რეალურად არანაირი გეგმა კონსენსუსის არ არსებობს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ საუბარია კონსენსუსზე, ჯერ ჩვენ დიალოგი ვერ ვნახეთ. ისევ და ისევ ადგილი აქვს ორ მონოლოგს, ხელისუფლება ამბობს, რომ აბა ველოდებით ოპოზიციას რა უნდა, ოპოზიცია ამბობს, რომ აბა რაზე წამოსვლელები არიან თქვან, ხო, რა კომპრომისზე საუბრობენ საერთოდ, ხელისუფლება ამაზე არაფერს არ ამბობს და აი ესეთი აბსურდული, მორიგი აბსურდული სურათი მივიღეთ. მე სკეპტიკურად ვარ განწყობილი სიმართლე გითხრათ, ეხლა პრეზიდენტის არჩევნებზე იქ საერთოდ ლაპარაკი არ არის, მე მგონი და ხელისუფლება ამაზე არ ისაუბრებს, თუმცა თუ საარჩევნო კუთხით მაინც რაღაცის მიღწევა კიდე შეიძლება, ეს არ იქნებოდა ცუდი. სხვა საკითხია, რომ აი ორი მოსმენით მიღებულ კანონზე როგორ აპირებენ ამ ყველაფრის გაკეთებას, ცოტა არ იყოს გაუგებარია და ისევ დაიწყება ვაჭრობა. ალბათ აი ამასთან გვექნება საქმე, ხო? ასე რომ პროცესი ზოგადად არის ჩავარდნილი, დიდ ფარსად იქცა და სიმართლე გითხრათ, დიდი კომენტირების სურვილიც კი არ მაქვს არაფერი არანაირი ამ ყველაფრის. პროცესი არის ჩავარდნილი, პასუხისმგებლებიც ვინ არიან ამ ჩავარდნილ პროცესზე, ესეც გასაგებია, კონსენსუსი არის უბრალოდ მოგონილი სიტყვა, რომლის შინაარსი ან არ ესმით, ან არ უნდათ გაიგონ. რაშია და შესაბამისად არაფერს ახლა განსაკუთრებულს ამ პროცესთან არ ველოდები. ის რომ ახალდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ფაქტობრივად უკვე დაიწყო საარჩევნო კამპანია, არაოფიციალურად, მაგრამ მაინც უკვე აწარმოებენ კანდიდატების საარჩევნო კამპანიას. აი ამ ყველაფერმა შეიძლება თუ არა იქონიოს გავლენა, იმიტომ რომ ხელისუფლებას სჭირდება საზოგადოების კეთილგანწყობა, მხარდაჭერა, შესაძლებელია თუ არა ამ ფაქტორმა იქონიოს გავლენა ამ საკონსტიტუციო საკონსტიტუციო პროცესზე არ ამგონია რომ ეხლა დიდი გავლენა იქონიოს, თუმცა ხელისუფლებას რომ კეთილგანწყობის მოპოვების სურვილი აქვს, ეს ჩანს არა საკუთრივ ამ საკონსტიტუციო პროცესიდან, სადაც აგრეთვე ცდილობენ რომ რაღაცა ესეთი თუნდაც რიტორიკული სირბილი აჩვენონ. არამედ ჩანს დაუშვათ იგივე აი ამ ნარკოდანაშაულთან დაკავშირებით, ნარკოტიკების ჩადებასთან დაკავშირებით, მთელი კასკადი ვიხილეთ ჩვენ ადამიანების გამოშვების და ეს ამის სიმპტომი არის ნამდვილად, რომ არჩევნების წინ ხელისუფლება ცდილობს, რომ აი ის სტიგმა, რომ ტოტალურ ჩადებებთან გვაქვს საქმე, ხო, რაღაცნაირად ჩამოირეცხონ. და ჩვენ ნახეთ სამი ყველაზე გახმაურებული საქმე, ფაქტობრივად სამივე ეს
кейსი, დახურული თუ არ არის, ყოველ შემთხვევაში ციხეში არც ერთი არ ზიან, ხო? მხედველობაში მაქვს თათარაშვილი, ელისოკილაძის შვილი და რეპერების ესე რომ ვთქვათ საქმე. ბატონია, მერიის თანამშრომლის დაჭერა 3000 κτამის ფაქტზე. ესეც ხომ არ შეიძლება ვთქვათ დავინახოთ აი სწორედ აი ამ ხო, ესეც არის. იმიტომ რომ ვიცით ვთქვათ გაცილებით მეტი ქტამი აუღიათ, გაცილებით უფრო სერიოზული დანაშაული ყოფილა და იმაზე არ ყოფილა რეაგირება. ხელისუფლებას ესმის თუ რა მიმართულებით იქნება შეტევა ოპოზიციის მხრიდან, ოპოზიციური კანდიდატების მხრიდან მათზე და ცდილობენ რომ აი ამ თემებთან დაკავშირებით აჩვენონ ყოველ შემთხვევაში იმიტაცია იმის რომ ებრძვიან დაუშვათ იგივე კლანებს იმაში და თავისიანებსაც არინდობენ ესეთი ლოზუნგით, ხო? Იმიტომ რომ ესმით ოპოზიცია იგივე დამოუკიდებელი კანდიდატი ალიკო ელისაშვილი ძირითადად აქცენტს გააკეთებს კორუფციაზე და ცდილობენ რომ რაღაცნაირად აი ესეთი პრევენტული ღონისძიებები მიიღონ და სათქმელი კონდეთ რაღაცა რომ ჩვენიანებსაც კი არ ვინდობთ იგივე აი ამ წინასაარჩევნო პოლემიკაში. ნარკოტიკების თემაც ამას უკავშირდება. მაღალი ალბათობით, ასე რომ ეს რა თქმა უნდა ეს არის საარჩევნო პროცესის ნაწილი. თუმცა მე მაინც ვიტყოდი რომ დღევანდელი ობიექტურობის რო თქვა, დღევანდელი ხელისუფლებისთვის ზოგადად სისასტიკე და ესე რომ ვთქვათ, აი ესეთი ფულის სიყვარული არ არის დამახასიათებელი. დამახასიათებელი არ არის, თუმცა სისუსტის გამო ეს ყველაფერი ღრღნის ხელისუფლებას და მეტასტაზებივით არის მოდებული. მე არ მჯერა რომ კვირიკაშვილის ნებაა დაუშვათ იგივე კორუფციული სქემები, მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც შენ არაფერს არ აკონტროლებ, ბუნებრივია ეს სქემები თავისთავად ჩდება. თქვენ ალეკო ელისაშვილი ახსენეთ, რომელიც უკვე ოფიციალურად არის მერობის კანდიდატი. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ეს 4 დასახელებული კანდიდატი ოფიციალურად ჩვენ 4-ვე მათგანი ვიცით, ვინ რა ნიშნით წარმართავს საარჩევნო კამპანიას, ვინ რას შესთავაზებს ამორჩეულს, რა იქნება მათი მთავარი ლოზუნგი, აი თქვენ თქვით რომ ელისაშვილს ექნება კორუფციასთან დაკავშირებით საუბარი და საზოგადოებას დაპირდება რომ თქვათ აი ამ კორუფციისგან გაათავისუფლებს სრულფასოვანი, ესე რომ ვთქვათ, სწორი გზავნილის კომფორტი აქვს მხოლოდ ელისაშვილს. რატომ? იმიტომ რომ ეს სრულფასოვანი სწორი გზავნილი, რაც ამორჩევლისთვის არის მნიშვნელოვანი, ჟღერს დაახლოებით ესე, რომ გავწმინდოთ თბილისის მერია პარტიული და კლანური ინტერესებისგან. ბუნებრივია, ეხლა ეს პირველ ნაწილში ხო, ეს პარტიული კანდიდატები ამას ვერ იტყვიან. მით უმეტეს რომ როგორც დღევანდელი ხელისუფლებაა პარტიულ კლანური, ესე რომ ვთქვათ, მმართველობაში შემჩნეული მერიაში და ჩვენ ვიცით რომ ეს აქტივისტები და პოლიტიკური ნიშნით სამწუხაროდ ეს პროცესი მიდის, უფრო მეტად არის ნაციონალური მოძრაობა ამას შემჩნეული და დაუშვათ უგულავას მერობის დროს ჩვენ გვახსოვს ის სერიოზული საქმე, როდესაც აქტივისტებს უბრალოდ ბიუჯეტიდან ხელფასებს უხდიდნენ, ხო? ასე რომ ეს მთავარი ლოზუნგის წარმოთქმის და მცდელობის ყოველ შემთხვევაში იმის რომ ის რეალიზება მოახდინოს აქვს მხოლოდ ალეკო ელისაშვილს არსებული კანდიდატები და სხვები ამას უბრალოდ ვერ იტყვიან. თუმცა ოპოზიცია ამ ლოზუნგის მეორე ნაწილს აიღებს, ანუ კლანურ ინტერესებზე გააკეთებს აქცენტებს ძირითადად და შეეცდება რომ ესე რომ ვთქვათ მოახდინოს ლუსტრირება იმ საკმაოდ მძიმე ვითარების ამხრივ რაც თბილისის მერიაშია ჩამოყალიბებული. ხელისუფლება შეეცდება რომ რაღაც ესე რომ ვთქვათ პოზიტიური დღესდღეობით აჩვენოს და აი ეს მისი გზავნილი იქნება რომ ჩვენიანებს არ ვინდობთ და აბესაძის თემა ამ თემას უკავშირდება, თუმცა მე ვიზიარებ იმ მოსაზრებას რომ ეხლა $3000 უბრალოდ სასაცილოა გადასაფარად ამ საკმაოდ სერიოზული თემის და ეს ჰუმანიზაცია გარკვეული სამართალდამცავი სისტემის და ამ შემდეგ. აი ეს იქნება ალბათ ის ძირითადი თამაშის წესები, რითაც შეეცდებიან მხარეები რომ მიიღონ ესე რომ ვთქვათ უპირატესობა. რეგიონებში ხელისუფლებას არ ამგონია რომ გაუჭირდეს და მათ ეხა დიდი ძალისხმევა არ უნდა დაჭირდეს წესით, ზოგიერთი გამონაკლისის გარდა, მთავარი ინტრიგა მაინც არის თბილისში. ალეკო ელისაშვილი თუ პოლიტექნოლოგიურად სწორად განვითარდა ეს მის ირგვლივ სისტემა,
და რომც არ გავითარდეს სწორად, ფაქტიურად ალიკო ელისაშვილი არის მინიმუმ იმის რეცეპტი, რომ შედგეს მეორე ტური თბილისში. ანუ ალიკო ელისაშვილს არ მიაქვს ნაციონალური მოძრაობის ხმები, ხო? მას მიაქვს ხელისუფლების სამობილიზაციო ხმები, ანუ ეგრეთ წოდებული კონფორმისტული ამორჩევლის ხმები, რომელიც ერთის მხრივ თვლის, რომ უნდა წავიდეს არჩევნებზე, მაგრამ ის მას აქვს კომფორტი, რომ ცუდსა და უარეს შორის გააკეთოს არჩევანი და იპოვოს თავის თავში გამართლება, თუ რატო აძლევს დაუშვათ ხელისუფლებას ხმას, ხო? ანუ მას ჯერ კიდევ აქვს სინდისი და არგუმენტაცია ჭირდება იმის, რომ ხელისუფლებას მისცეს ხმა, ანუ თავის კონფორმიზმი რომ შეფუთოს რაღაც ეს ზნეობრივი მორალური კრიტერიუმებით და თუ ნაციონალური მოძრაობის პირისპირ რჩება ხელისუფლება ამ შემთხვევაში ის იტყვის, რომ იმათ ისევ ეს მირჩევნია და პრინციპში ამით სინდისი სუფთა ექნება, მაგრამ ალიკო ელისაშვილის შემოსვლა არჩევნებზე ხო მას ესე რომ ვთქვათ ამ მორალურ აი ამ ესე რომ იმას ალიფს რაღაცნაირად უუქმნეს. შესაბამისად, ამ ამორჩევლის გარკვეული ნაწილი ალბათ გადაბარგდება ელისაშვილის ბანაკში, რაც შეამცირებს ხელისუფლების შესაძლებლობებს პირველ ტურში მოგების. ეხლა საბოლოო შედეგთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი იქნება ვინ გავა მეორე ადგილზე. თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ალიკო ელისაშვილმა მოახერხა არა მხოლოდ ამ ლოზუნგის პირველი ნაწილის, უпростоრეთ ამ ლოზუნგის სურვილის დამტკიცება ამორჩევლის, არამედ იმის დამტკიცებას, რომ მას შეუძლია რეალურად მერიის გაწმენდა, ხო? ამ შემთხვევაში მას აქვს გარკვეული შანსები, რომ მეორე ადგილზე გავიდეს. და ალიკო ელისაშვილის მეორე ადგილზე გასვლის შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ის არის ერთადერთი კანდიდატი, რომლის ირგვლივაც მოხდება ოპოზიციური ელექტორატის კონსოლიდირება. ანუ ნაციონალური მოძრაობის თუ დაუშვათ იგივე სხვა კანდიდატების სამორჩეველი არ ჩათვლის საზრახისად ალიკო ელისაშვილისთვის ხმის მიცემას ხელისუფლების წინააღმდეგ. მაშინ, როდესაც იგივე ნაციონალური მოძრაობის გამარჯვების შემთხვევაში, ან ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის ან რომელიმე სხვა კანდიდატ, პარტიული კანდიდატის გამარჯვების შემთხვევაში, ესეთი მობილიზაცია იქნება შეუძლებელი, იმიტომ რომ ისინი ერთმანეთს უფრო მეტად ვერ იტანენ, ვიდრე ხელისუფლებას და შესაბამისად აი ზაალ უდუმაშვილი მაგალითად ვერ მოახერხებს ოპოზიციური ხმების მობილიზებას. სხვა კანდიდატების ამორჩევლები მას ხმას არ მისცემენ. რამდენად თქვა დიდი იქნება თბილისში იგივე ამ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების მცდელობა და როგორ მიიღებს ამას საზოგადოება? გამომდინარე იქიდან, რომ ეს არჩევნები ისევ და ისევ ატარებს ნეგატიურ ხასიათს, ხო, რეგიონებში არ იქნება პრობლემა არანაირი ამ მხრივ, იმიტომ რომ რეალური არჩევანი ალტერნატივაც კი არ არსებობს, ხო? ესეთ ვითარებაში, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციული ნეგატიურ არჩევნებში, როდესაც ამორჩეველი ცუდსა და უარეს შორის ირჩევს, რესურსი არის გადამწყვეტი, რომელიც მეც გადაიხდის, ხო, მარტივად რო ვთქვათ, იმას აძლევს ხმას, იმიტომ რომ არც ერთი მაინც და მაინც არ მოწმოს. ბუნებრივია ამ მხრივ ახლა ხელისუფლების რესურსები არის განსაკუთრებულად დიდი. მე გადახდას მარტო ფულს არ გულისხმობ ადმინისტრაციულ რესურსს და სხვა ტიპის, ესე რომ ვთქვათ, სიკეთეებს, ხო? ერთადერთი ინტრიგა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამ მხრივ ალბათ ისე თბილისში ალბათ უფრო ნაკლები შესაძლებლობაა, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად ჩანს და ეს რთულია, თუმცა გარკვეული დოზით ეს უპირატესობას ხელისუფლებას აძლევს. მოდით ასე ვთქვათ, აი პროცენტულად რო ავიღოთ, ხო, ადმინისტრაციული რესურსი ხელისუფლებას თბილისში თუ აძლევს დაუშვათ განდიკაპს, ანუ უპირატესობას, დაახლოებით 10%-ის ფარგლებში, რეგიონებში ეს პროცენტი ბევრად უფრო მაღალია. შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში 30%-მდეც ავიდეს. ეს არის ის ფორა, რომელიც ხელისუფლებას აქვს. მე არ მინდა ისე გაიგოთ, რომ მხოლოდ ამ ხელისუფლებას, ნებისმიერ ხელისუფლებას, ნებისმიერ ქვეყანაში ეს განდიკაპი აქვს, როგორც წესი. მაგალითად, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რაც შეეხება ქვეყნის ოკუპაციას, ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გააქტიურდა საოკუპაციო რეჟიმი, ისინი მათ რამდენჯერმე გადმოწიეს უკვე ეგრეთ წოდებული საზღვრის აღნიშნული ბანერი. ახალგაზრდები საზოგადოების ნაწილი აპროტესტებს ამ ყველაფერს და ამის ფონზე საზოგადოების რაღაცა გარკვეული ნაწილი აპირებს ქართული მარშის გამართვას. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ ორ ურთიერთ
ხო, მე ხა უთიერთ გამომრიცხავს ამას არ დავარქმევდი და არც დაუპირისპირებდი, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მე რაღაც შეიძლება მომწონდეს ან არ მომწონდეს, მაგრამ საკითხის ესე დახატვა, რომ ესე რომ ვთქვათ, ერთი არის წმინდა რუსული ნარატივი და მეორე არის ესე რომ ვთქვათ, პროდასავლური რაღაცა, ხო, ესე არ შევხედავდი ამას ყველაფერს. პირველი პროტესტი აბსოლუტურად ლოგიკურია და გასაგებია და ახალგაზრდებზე საერთოდ ქართულ საზოგადოებას უпростоრად ქართულ საზოგადოებაში ეს თემა მუდმივად უნდა გვივლდებოდეს და უნდა პროტესტის სხვადასხვა მშვიდობიანი ფორმები არსებობს და აი დღევანდელი აქცია დაუშვათ იგივე ბერშვედში ხო მე მიმაჩნია რომ ეს აბსოლუტურად ლოგიკური და ჯანსაღი აქცია რა თქმა უნდა დათქმით რომ იქ რაღაცა პროვოკაციები რაღაც სერიოზული პროვოცირება არ მოხდება და იმედი მაქვს ესე არც იქნება. ასე რომ ეს აბსოლუტურად ლოგიკური და სწორი პროცესია. რაც შეეხება ქართული მარში, რა თქმა უნდა, კითხვებს ბადებს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ეხა ქართველების უმრავლესობას ნამდვილად არ მოწონს, როდესაც უпростоრად ის რაც ხდება პლეხანოვზე დაუშვათ და სხვა ადგილებზე, როდესაც არალეგალური ბიზნესები, ჩვენი ქართული ნაციონალური მორალისტის საკმაოდ უცხო, აი ესეთი სწრაფი ტემპით ვითარდება, უბრალოდ მე კითხვა მიჩნდება სხვა რამესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩემს გასაგებია პროტესტი ამ ყველაფრის მიმართ. მაგრამ პროტესტის ვექტორია ცოტა გაუგებარი. მაგრამ ამას კანონი უნდა დაუპირისპირდეს და არა. პროტესტის ვექტორია გაუგებარი, იმიტომ რომ მეც მიჩნდება პროტესტი ეს რაღაცასთან, როდესაც არა იმასთან რომ უცხოელები არიან, არამედ იმასთან რომ ეს არალეგალური ბიზნესის სახე მიიღო ტოტალური ქვეყანაში, ხო? მაგრამ ჩემი პროტესტი ამ შემთხვევაში არის ხელისუფლების მიმართ, მიმართული, რას შვება ხელისუფლება, რას აკეთებს ხელისუფლება, როდესაც აი ესეთ იატაკქვეშა ბიზნესები, აი ესე სოკოებივით მოედო მთელ ქვეყანას და რატომ არ ხდება ამის პრევენცია? ეს რო იყოს ლეგალური ბიზნესი, კი ბატონო, მაგრამ არალეგალურ სფეროსთან გვაქვს საქმე, ხო? ეხლა თუ ესე რო ვთქვათ, აი ესეთი ადგილებია, ეს მარტო საროსკიპოებზე არ არის აქ ლაპარაკი. ამ ყველაფრის ირგვლივ და კლუბებზე, ხო? ამ ყველაფრის ირგვლივ ნარკობიზნესი ტრიალებს და ყველაფერი საშინელება რაც ხდება, ხო? ესეთ ადგილებში ვითარდება. არა მხოლოდ ეხლა ამის დავიწროება, რომ თითქოს იქ რაღაც საროსკიპოებია და მეტი ასე არ არის, იმიტომ რომ ზუსტად ესეთი ადგილები ხდება, მე ყველა უბედურების იარაღით ვაჭრობისაც ჩათვალეთ და ამ შემდეგ ბუდე. ასე რომ ჩემი პროტესტი უფრო ამ შემთხვევაში მიმართულია ხელისუფლების მხრიდან. თუ ჩვენთან არიან ბევრი არალეგალები, რას აკეთებს ხელისუფლება, ხო? იმიტომ რომ ეს სახელმწიფო უსაფრთხოების თემაა. გავანებო თავი კონტრაბანდას, გადასახადების გადაუხდელობას და ამ შემდეგ ეს ხომ მთელი ბუკეტია დანაშაულის. და ხელისუფლება თუ არ აკონტროლებს ამას, ხო, ქართული მარში უნდა შედგეს ხელისუფლების მიმართ პროტესტის გამოხატვის ფორმით და არა ესე რომ ვთქვათ, არ უნდა აიღოს საზოგადოებამ თავის თავზე ესე რომ ვთქვათ, ამის მარგულის ფუნქცია. იმიტომ რომ ეს ძალიან სახიფათოა, ხელისუფლება უნდა მოქმედებდეს ამ დროს. და აი აქ არის გაუგებარი, რომ ეს მარშის ორგანიზატორები ნაკლებ საუბრობენ ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე და უფრო რაღაც პირდაპირი შეტაკებებისთვის ემზადებიან. რაც ჩემის აზრით ხიფათის შემცველია. თუმცა მე ამაში ფაშიზმს არ დავინახავდი, როგორც ზოგიერთს უნდა რომ წარმოადგინოს, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად ნორმალური ადამიანური ემოციაა, ხო, რაც მეც მაქვს. თუმცა იმ ფორმებს, რა ფორმითაც მათ უნდათ ამაზე ბრძოლონ, მე არ ვაღიარებ. საპროტესტო აქციის ასეთი ფორმით გამართვა ასეთი სახელით ქართული მარში არის თუ არა ის ქსენოფობიის ნიშნების შემცველი და შეიძლება რა საფრთხეებს? რატო? ეხლა თავისთავად ქართული მარში, კი ბატონო, თუ ჩვენ რაღაც ასოციატიურად რაღაცას დაუკავშირებთ, კი ბატონო, მაგრამ სახელში ქართული მარში კრიმინალი არ არის, ხო? შინაარსი რადგას ამის უკან ეს უნდა ვნახოთ და ამის შემდეგ შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ. თუ ამან მიიღო მართლა რაღაც ისეთი, ესე რომ ვთქვათ, ნაციონალისტურიც არ არის იმდენად სახიფათო, ხო? ანუ ულტრანაციონალისტური სახე, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს სახელი შეიძლება დაუკავშირდეს რაღაც ცუდს. თავისთავად ახლა სახელის რაღაც კრიმინალიზაცია არ მიმაჩნია სწორედ. პატრიოტთა ალიანსი იყო მოსკოვში, შეხვედრები გამართეს დუმის დეპუტატებთან და საუბარი არის იმაზე, რომ შესაძლოა გადაიხედოს ოკუპაციის შესახებ კანონი. მართალია რუსული მხარე მოითხოვს და
პატრიოტთა ალიანსმა ჩამოიტანა იქიდან გზავნილი რომ უნდა გაუქმდეს, მაგრამ უმრავლესობა აცხადებს რომ გაუქმებაზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ უნდა გადაიხედოს, შესაძლოა გადაიხედოს ოკუპაციის შესახებ კანონი. თქვენ როგორ უყურებთ ამას, თქვათ, რამდენად გამართლებულია დღევანდელ სტატუს კვოს პირობებში ოკუპაციის შესახებ კანონი? ეს არ არის ახალი ამბავი არ არის, ამაზე საუბარი კულუარებში უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს. მე ვფიქრობ, რომ ყველაფრის გადახედვა შეიძლება, მაგრამ რის ფასად და რის ანაცვლოდ, ხო? ანუ ჩვენ თუ რაღაცას ამ მიმართულებით დავთმობთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, გეგმა უნდა გქონდეს. მე ამის დათმობის შემდეგ რას ვაკეთებ? ხო? თავისთავად ის რომ ეხლა ვიღაცა აფხაზში ჩავიდა და ამიტომ საქართველოში ესე რომ ვთქვათ ის დამნაშავე ჩავთვალოთ, ხო? შეიძლება ამას ეს ლოგიკური ახსნა აქვს, მაგრამ თავისთავად დიდი ეფექტის მომტანი არ მგონია, ხო? მაგრამ თუ ჩვენ ამას დავთმობთ, უნდა ვიცოდეთ რის ფასად, რა არის ამის ფასი. და რისთვის ვაკეთებთ ამას, ხო? მე არ მგონია რომ ან პატრიოტთა ალიანსს ჰქონდეს მწყობრი გეგმა, კი ბატონო, დაუშვათ, ვილაპარაკოთ ამაზე, მაგრამ მე რა დავთმეთ რაღაცა, მე რა ხდება ამის შემდეგ, ხო? და არც ხელისუფლებას ჰქონდეს მწყობრი აზრი იმაზე, რომ კატეგორიულად უარს რო ამბობს ამაზე, ამით რას აკეთებს? მე ვფიქრობ, რომ ყველასთან მოლაპარაკება შეიძლება. მტერს უნდა ელაპარაკო პირველ რიგში, ხო? მაშინ ხარ მაგარი, რომ მტერთან ლაპარაკი შეგიძლია თუ ხა მეგობრებთან ლაპარაკზე და ქეიფზე ადვილი არაფერი არ არის. მაგრამ შენ მთავარია, რომ აი ამ მოლაპარაკების პროცესში იცავდეს საკუთარ ინტერესებს და გქონდეს მწყობრი გეგმა. რას აკეთებ? რისთვის აკეთებ და რა სავარაუდო შედეგი უნდა მოგიტანოს ამ ყველაფერს. ჩვენთან ეს ხო ყველაფერი აი ეს ქაოტურ დონეზე ვიღაცა რაღაცას დაიყვირებს ერთი მხრიდან, მეორე მხრიდან ვიღაცა სტიგმირებას მოახდენს ამის ხელისუფლება შერწყება და ან ერთსა და ან მეორის მხარეზე დადგება. ისე რომ ანალიზსაც კი არ აკეთებს და სახელმწიფო ინტერესებს კი არ უყურებს, არამედ უყურებს წმინდა ესეთ საზოგადოებრივი აზრის ინტერესებიდან გამომდინარე. ანუ პოპულიზმი ხელისუფლების ზომიერი დამახასიათებელი უნდა იყოს, მაგრამ პოპულიზმის უკან არ უნდა იყოს მიჩქმალული სახელმწიფო ინტერესები. რაც ჭირდება ამ სახელმწიფოს, ის ნაბიჯი უნდა გადადგეს ხელისუფლება. თუნდაც არაპოპულარული. თუნდაც დიდი კრიტიკა გამოიწვიოს. თუ ის დარწმუნებულია, რომ ეს სწორია, მან მაინც უნდა გააკეთოს. კალაძე აღარ არის ვიცე-პრემიერი, კალაძე ვიცე-პრემიერის პოსტზე შეცვალა ჯანელიძემ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ნიშნით მოხდა მისი დანიშვნა და ვთქვათ, რატომ ჯანელიძე და არა სხვა? ხო, მე ვფიქრობ, რომ იქ რაღაც ცდილობს ხელისუფლება, რომ რაღაც ორგანიზაციული სიცხადე შეიტანოს, ესე რომ ვთქვათ, თვითონ სახელმწიფოს მართვაში. ესეთი მცდელობაა, მოდით ესე ვთქვათ, ხო? გამომდინარე იქიდან, რომ კალაძე, ანუ თვითონ სახელმწიფო ვერტიკალი აბსოლუტურად გაუგებარი იყო, ხო? ვინ რა თემას კურირებდა და შემდეგ კალაძის თბილისის მერიაში გაშვების მომენტში ეხლა კვირიკაშვილი ცდილობს რომ გარკვეული კონტროლი მიიღოს აღმასრულებელ ხელისუფლებას. და ალბათ აქედან გამომდინარე, ჯანელიძე და იგივე მეორე სასცილო კაცი როა ჯეჯელავა ორი მოიაზრებიან მის ესე რომ ვთქვათ, მასთან დაახლოებულ პირებად და ეს არის მცდელობა კვირიკაშვილის, რომ რაღაცნაირად მეტად გარკვეული გახადოს სახელმწიფო ვერტიკალი და ეს ცუდი არ არის. ანუ კალაძე მას ერთგვარად ხელს უშლიდა. რა თქმა უნდა, კალაძე თავისი პოლიტიკური გავლენით რა შეუდარებლად მაღლა იდგა კვირიკაშვილს. და მე იმას არ გამოვრიცხავ, რომ მისი მერობის კანდიდატად გადასვლა აი ამ ყველაფერს უკავშირდებოდეს რაღაცნაირად, რომ მისი გავლენა აღმასრულებელ ხელისუფლებაზე შეასუსტონ და პრინციპში რაღაცა ოდნავი წესრიგი მაინც დამყარდეს აღმასრულებელ ხელისუფლებაში. ეს კარგია, მაგრამ რამდენად ბოლომდე მოხერხებადია, მე ამაში ეჭვმეპარება თვითონ კვირიკაშვილის როგორც პიროვნების სისუსტიდან გამომდინარე, ხო? მას თვითონ თავისივე გუნდში შეიძლება შეექმნას პრობლემა. მან შეიძლება გარედან რაღაცა ფასადურად დაალაგოს, მაგრამ შიგნით დაეწყოს პრობლემა. მით უმეტეს, როდესაც ისეთი ოდიოზური ადამიანები ყავს შიგნით, როგორც ჯეჯელავა. აი ახლა, როდესაც კალაძე არის მერობის კანდიდატი და კვირიკაშვილი
დარჩა. კვირიკაშვილი არის პრემიერ-მინისტრი და ყავს მას ორი ვიცე-პრემიერი, რომლებიც არ არიან ისეთი აქტიურები, როგორც არის კალაძე. ამ შემთხვევაში თქვა, უნდა ველოდოთ თუ არა კვირიკაშვილის უფრო გააქტიურებას, როგორც რა არის შესაძლებელია ყველაფერს ველოდოთ. ყველაფერი მაინც დამოკიდებულია ბიძინევანიშვილს. მისი ნიშნით მიდის პოლიტიკური პროცესი, ხო? მიუხედავად იმისა, ის ერევა თუ არ ერევა და დღეს მდგომარეობით ის გარკვეულწილად დისტანცირებულია ამ პროცესებისგან და ეს ჩანს მართვაში, ხო? კრიზისების რაოდენობა ბევრად დიდია ეხლა ვიდრე ისი ესე რომ ვთქვათ მექანიკური მართლობის პერიოდში და მაგრამ მას იქნება მაინც დამოკიდებული ბევრი რამ. იმიტომ რომ გააცხოთილების მიღები ცენტრის ფორმირება კვირიკაშვილის ირგვლივ პოლიტიკური ნებაზე არა. ეს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დამოკიდებულია კვირიკაშვილის უნარზე, რამდენად შეუძლია სისტემური გრძელვადიანი გააცხოთილების მიღება და რაც თავია საკუთარ თავზე რაიმე ტიპის პასუხისმგებლობის აღება. მე ამაში ჯერჯერობით ეჭვი მეპარება, თუმცა მე თუ ესე მოხდება, ეს არ იქნება ცუდი. როდის შეიძლება რომ გააქტიურდეს ივანიშვილი არჩევნების წინ, არჩევნების პერიოდში თუ უკვე არჩევნების შემდეგ? მე ვფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილი დაიჭერს მაქსიმალურ პაუზას. ანუ ის მე მეჩვენება, რომ მას ხელისუფლება ყავს ტესტირების რეჟიმში, ხო? ესე ჩვეულებრივი ამბავია, როდესაც ოჯახის მაგალითზე რომ მოვიტანოთ, ხო? როდესაც შვილი ხდება დასრული, მამაც ცდილობს, რომ რაღაც მეტი ავტონომია მისცეს მას და გვერდიდან უყუროს გარკვეული პერიოდი და შორიდან აკონტროლოს. და შეხედოს რამდენად აქვს მას უნარი. მე მგონი მაინც და მაინც კარგად ჯერჯერობით არ მიდის, მაგრამ ის ფიქრობს, რომ მას გარკვეული დრო ამ დაკვირვებისთვის კიდევ აქვს. მე არ გამოვრიცხავ, რომ ადგილობრივ მან მაქსიმალურად მიუშვას, ანუ დისტანციურ კონტროლზე ყავდა სიტუაცია და ადგილობრივი არჩევნები თუ რაღაც დიდი კატაკლიზმები არ მოხდა, ადგილობრივი არჩევნების ეტაპზე ილუზია შეუქმნას ამ ადამიანებს, რომ ისინი რაღაცას წარმოადგენენ. თუმცა ადგილობრივი არჩევნების შემდეგ მე ვფიქრობ, რომ მას მაინც მოუწევს გენერალურად ყველაფრის გადავაგება. და ხომ არ არის მოსალოდნელი, რომ ის გამოჩნდეს რაღაც ახალი ოპოზიციური გუნდით, მაგრამ არა, ეს არ არის მისი სტილი, ესე არ მოიქცევა. ბატონო, კიდევ ერთი საკითხი, კოლეჯის თურქმა მენეჯერმა ემრე ჩაბუქმა ვერ მიიღო დევნილის სტატუსი. ეს ძალიან სამწუხაროა, მე ვფიქრობ, რომ რაც არ უნდა მოკლევადიანი დივიდენდი მივიღოთ ჩვენ ამ ყველაფრიდან. გრძელვადიანი სერიოზული ზარალია ეს ჩვენი ქვეყნის იმიჯისთვის, ხო? მოსალოდნელია თუ არა ვთქვათ, უფრო საერთაშორისო მასშტაბის სახე მიიღოს ამან საერთაშორისო ყველაფერი მოსალოდნელი. ანუ ფაქტია, რომ როდესაც ჩვენ ესეთ რაღაცებს აკეთებ, შენ როგორც პოლიტიკური მოთამაშე აღარ ჩანხარ, ხო? შენ ჩანხარ როგორც რაღაც მარიონეტი და რაღაც ლობისტური ჯგუფების, ესე რომ ვთქვათ, მანიპულაციის სუბიექტი. და მეტი არაფერი, ხო? ბუნებრივია დასავლეთში ამას ცუდად შეხედავენ, არ შეხედავენ კარგი თვალით, შეიძლება ამის გამო ეხა რაღაც კატაკლიზმები არ დაიწყოს, მაგრამ გრძელვადიანი ზარალი უკვე სამწუხაროდ მიღებულია და ძალიან ცინიკურად ჟღერს ის, რომ თურმე ევროციხეში იჯდება ჩაბუქი თურქეთში, ხო? ეს არ არის დასავლური სტანდარტი, ჩვენ მუდმივად ვამბობთ, რომ ჩვენს ადამიანის უფლებების პრიმატი ეს არის რაღაცა და შემდეგ დიდი ფასეულობა, მაგრამ ფაქტები ამის საწინააღმდეგოზე მეტყველება. იმ შემთხვევაში თუ ადვოკატი, როგორც ისინი ამბობენ, გაასაჩივრებს ამას ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში, ამ შემთხვევაში თქვენ როგორ უყურებთ მოვლენათა განვითარებას? ეს არ არის ერთადერთი თემა, ხო, ამაზე ბევრად უფრო მწვავე თემა, იგივე მუხთარლის თემა, ხო. ანუ ეს ყველაფერი რაღაცა ერთ სისტემის ნაწილი ხდება, სისტემურ ხასიათს იღებს საბოლოოდ და ეს რა თქმა უნდა პრობლემატურია ქვეყნის არა მხოლოდ იმიჯისთვის, არამედ მისი აღქმისთვის როგორც რეალური მოთამაშე, ხო? აი ჩვენ იგივე ხედავთ ჩაბუქი რაში არის ეჭვმიტანილი, ხო? იმაში რომ ის გივლენისტია ეგრეთ წოდებული, ხო? გივლენის მიმდევარია. თვითონ გივლენი ძალიან ბევრი აწლეულების განმავლობაში ზის უკვე
შეერთებულ შტატებში და აზრათაც არ მოსვლია შეერთებულ შტატებს თვითონ გივლენის გადაცემა, ხო? მიუხედავად იმისა, რომ თურქეთი მათთვის სტრატეგიულად დიდ გეოპოლიტიკურ თამაშებში ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია, მიუხედავად ამისა, ისინი ამას არ აკეთებენ, იმიტომ რომ არსებობს ფუნდამენტური პრინციპები, ანუ წითელი ხაზები, რომლის გადალახვაც არ შეიძლება. ჩვენი ხელისუფლების ეს წითელი ხაზები ჯერ გავლებული არ არის. ფასეულობათა სისტემის მხრივ ამბობ, ხო? ისინი ამას როგორც თამაშს უყურებენ და სინამდვილეში ეს თამაში არ არის. მე არ ვფიქრობ, რომ ეხა ძალიან დრამატიზებაც არ მინდა და ვერ ვიტყვი, რომ დღეს და ხვალ ამას რაღაცა კონკრეტული ქმედებები მოყვება, მაგრამ ეს არის სისტემური ლაქა, რომელიც ნებისმიერ მომენტში შეიძლება გააქტიურდეს.